და აქვე შემოგვერთდა გიორგი კალანდია, რომელსაც ესმის ალბათ ჩვენი ხმა, გილოცავთ გიორგობას. გიორგი, გილოცავ, ულოცავ სრულიად საქართველოს შემსმენელსა და მაყურებელს და გიორგი გილიგაშვილია ახლა აქ ჩვენ გვერდით. ევანდელი საქართველოსათვის ეს. გილიგა არის ჩვენს გვერდით აქვე. ცუდად მესმის, მე სამეგრელოში ვარ. ვიცი? და აქედან გილოცავთ მეგრელებისათვის, ისევე როგორც დანარჩენი ქართველებისათვის, ეს არის განსაკუთრებული ზეიმი და ერთი რამ მინდა დავამატო. ჩვენ ყოველთვის განსაკუთრებულად აღნიშნავდით ამ დღეს და უფრო მეტი ძალიან გვიყვარდა ქართველებს წმინდა გიორგი. ჩვენს ისტორიასთან, ჩვენს ხელოვნებასთან ძირეულად არის დაკავშირებული და სულ მახსენდება ერთი ამბავი. ამბავი, რომელიც შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს ზღაპრად, შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს ლეგენდად, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, ეს ამბავი ძალიან ღრმად ჩაიბეჭდა ქართველი ხალხის მეხსიერებაში. ყველაზე დიდი და სახელოვანი ბრძოლა ქართველებმა, რომელიც გადაიტანეს, ეს იყო დიდგორის ბრძოლა. და ისტორიული წყაროები ყვებიან ასეთ ამბავს, რომ როდესაც ქართველები საბრძოლველად განემზადნენ და როდესაც მათ სათავეში დავით აღმაშენებელი ედგა, ამ დროს ქართველთა დროშიდან გადმოვიდა წმინდა გიორგი, როგორც ხილული ძალა, როგორც ხილული წმინდანი და სათავეში ჩაუდგა ქართველთა არმიას, ქართველთა ძლევამოსილ ლაშქარს და ჩვენ გავიმარჯვეთ. გავიმარჯვეთ და მე მინდა, რომ ასეთი გამარჯვებები, რომელიც საქართველოს ძალიან სჭირდება, რომელიც ქართველ ხალხს ძალიან სჭირდება, ასეთი გამარჯვებები სულ მალე მოვიდეს ჩვენი ქვეყნის თავზე. და რადგან კონტაქტი ძნელია, იმიტომ რომ ისე ვამბობ, მე შორსა ვარ და თქვენ კარგად ვეთხედავთ და კარგად არ მესმით, ერთი რამეც მინდა დავამატო, სამეგრელოში ვარ და მათ მიმართება ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სიწმინდე სრულიად საქართველოსი და განსაკუთრებით მეგრელებისათვის. ეს არის ილორის წმინდა გიორგის ხატი, ილორის წმინდა გიორგის ხატი, რომელიც გიორგი შენ ძალიან კარგად იცი, საერთო სიწმინდეა ქართველებისთვისაც და აფხაზეთში მცხოვრებლებისათვისაც, იქაური აფხაზებისათვის, იქაური ხალხისათვის და მინდა რომ ეს წმინდა გიორგი გახდეს გამაერთიანებელი ჩვენი ქვეყნის. ჩავიდეს ილორში, დაიდოს ბინა და ჩაგვიყვანოს ჩვენც, ხო? ამინ, ამინ. წმინდა გიორგი იყოს წინამძღოლი ქართველთა და შერიგების სიმბოლო ყოფილიყოს აფხაზეთში ორივე მხარისათვის. გიორგი, ძალიან დიდ მადლობას გითვლით აქედან. მე გიორგი გილიგაშვილი, შენ ჩაგვერთე. მო გიორგი, დიდი სიყვარული ძმა. რავალჯამი ერთ გიორგი. მეც ასევე დიდი ასევე კახეთიდან ჩავრთეთ ჩვენ ერთი გიორგი, მეორე გუდამაყრიდან და ძალიან მიხარია, რომ ყველა ეს გიორგი რაღაცა საოცარი დღე არის. სოციალურ ქსელში სულ რამდენიმე წუთით მქონდა შესული საშუალება და ვიღაცა წერდა, რომ რა ბედნიერებაა, როდესაც ადამიანებს ამ დღეს მაინც შეუძლიათ ერთმანეთს დიდი სიყვარული გაუზიარონ და იქვე იყო ნატრა, რომ ხო შეიძლება, რომ ყოველ დღე ასეთი კეთილგანწყობილები ვიყოთ ერთმანეთისათვის და წმინდა გიორგი ყოფილიყოს ამის მაგალითის მომცემი ჩვენთვის. ძალიან დიდი მადლობა ასეთი კეთილი სიტყვებისთვის, გიორგი, გილოცავთ და დაგემშვიდობებით, აღარ მოგაცდენთ. ძალიან მიხარია, რომ კაცი, რომელიც არის მუზეუმის დირექტორი, რომელიც არის ისტორიკოსი, ასევე ტელეწამყვანია და ყველაფერი ჟურნალისტი, ყველაფერს ერთად აკეთებს ხოლმე და აი გიორგობას ის იმყოფება სამეგრელოში, მითხრა რომ იქ ჩავედი, რომ რაღაც საქმეები მაქვს, მოკლედ ჩემი პროფესიიდან გამომდინარეო და არ ჩერდება და ნამდვილად აგრძელებენ თავით მოღვაწეობას.